აი ესეთი სასწაული არ არის მეორადი, მაგრამ ლუქსი ვისაც უნდათ, აი ნამდვილი ლუქსი. ახალი მანქანები, ასეთი. სრულიად ახალი. აი ეს შეხედეთ. ეს არ არის ეხლა უმაღლესი კომპლექტაცია, მაგრამ არანაკლები ლამაზი, ძალიან მაგარია. ნახეთ როგორ ვარსკვლავების ცარი, განათება, ყველაფერი. აი ვისაც უნდოდა მაგნაირი მანქანები, ეხლა არის, ნახეთ 2025 წლის მე-6 თვე. აი ესეთი მერსედესები. ეს არის V კლასები, 2 და 0 ტურბო. შეხედეთ, უკნიდანაც ვნახოთ. აქ არის. აი შეიძლება აქედანაც ვაწარმოოთ ელექტროსავაზლები და ასე შემდეგ. ნახეთ. ძალიან ლამაზი ავტომობილია. ესეთი ავტომობილები, ეს ეხლა ერთ-ერთი, რაც ლუქსებიდან არის, ბიზნეს კლასებიდან, ერთ-ერთი უფრო იაფი რომელიც არის, ესენები ჯდება რაღაცა 70,000-მდე. აი ესეთი. 2025 წლის. 70,000, ესეთი სერიოზული აპარატი. ნახეთ. კიდე უამრავია ვიტო V კლასები, კიდე სხვადასხვა არის. ეს არის ყველაფერი აბსოლუტურად ახალი Mercedes, ორიგინალ Mercedes. ნახეთ. თუ დაგაინტერესებთ ესეთი ავტომობილები, დამიკავშირდით. 70,000-მდე ჯდება აი ზუსტად ეს მოდელი. დანარჩენებსაც გაგაცნობთ.